მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და განსხვავებულ სიტუაციაში ვხვდებით ერთმანეთს. ბუნების სიახლიდან ჩვენი შემოდგომის საღამოა ისეთი შვიდი მომენტი, სითბო, სიწყნარე. Da, la hotărâre, rugul credat, tvem, tres, rugul credat, și mă ghid hotărâre, aros, ragicert, ragilhind, ragapicret, ra problema ca tu curna gamo cuide tam situații, da, ai în raga să gamo val situații, da, rugul credat, da, tvem, la hot. Tvem, tu izgai șleba, dar o rider waiting, da, da, sau ai am, actualul și tvems. Როგორ ხედავთ ტაროს თქვენ ახლა ამ თქვენს ფიქრებში, თქვენ სიტუაციაში? გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენთან მიმართებაში ახდება ესე სიტყვა სიტყვით ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა ჩემო კარგებო, მაგრამ ზოგიერთები გვაყოფილები არიან ამ საჯარო გაშლებითაც. ამობენ, რომ რეზონირდა რაღაცები ემთხვევა რაღაცები. Modit, cargit, ce vei kithot? Rugur credat, tkven, dres, dres de obit, tkven situația s-a kithot, da, fapt. Am ovirot erti argani, da, și emde kavșalot este ma. Rugur credat, tkven. Tkven hartai picrepsi, congrat ulup ironevis mimart, romelit, scavidat, tkvenit, scorbit, dar nahit, zorșek se vitrogoraris. Midis. Midis, ugetesi, მომავლისთვის, უკეთესი ურთიერთობისთვის. Ნუ, ის დარწმუნებულია, რომ შეიძლება უკეთესი შეხვდეს. Ან შეხვდება, ან არა, ხო? რაღაცნაირად დაბნეული ადამიანი, რაღაც თითქოს მცდარ გზაზე დგას, მცდარ გზაზე. Ცდება ეს ადამიანი, მიტოვებული აქვს მთელი გრძნობათა, აი ესე გრძნობები აქვს მიტოვებული, ზურგი შექცეული და მიდის. Აი ესე. Modit ეს აქ დავდოთ, ხო? Დავდოთ და ამაზე ავაკოტოთ. Აი ამ პიროვნებაზე აშკარად გამოჩნდა ესე იგი პიროვნება, რომელიც უმთავრესად გაინტერესებს თქვენ ქალბატონებო, თქვენ უმრავლესობას გაინტერესებს ალბათ ეს თემა. Პიროვნება გასულია თქვენი ცხოვრებიდან, დაპაუზებულია ეს ურთიერთობა, ან შეიძლება შეცდა კიდევაც, მაგრამ ნახოთ, ჩავეკითხოთ. Ნახოთ პიროვნება, რომელიც მიდის უკეთესი პარტნიორისთვის, უკეთესი მომავლისთვის და ასე და ასე შემდეგ. Ნახოთ, მეორე შეკითხვა იყოს ასეთი. Მისი გრძნობები. Როგორ იყო თავიდან, მისი ფიქრები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ. Მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, ეს რა არის? ეს არის მონეტების დედოფალი, კი ბატონო. Ამ პიროვნებისთვის მშვენიერი პარტნიორი იყავით თქვენ, როგორც აი ნავსაყუდელი, როგორც თავშესაფარი, როგორც სიმკვდროვე. Თქვენ უქმნიდით ამ პიროვნებას კუდროებას, გესმით, აი ძალიან კარგად გრძნობდა თავს თქვენთან, ყველა მიმართულებით, ფიზიკურად, სექსუალურად, სიყვარულში, ისე, ასე, ფინანსურად, მოკლედ არაფერი აღარ თქვენს ხელში. Იმიტომ რომ თქვენ თვითონ ხართ ძლიერი ქალბატონი, ფინანსზე, აი ნახეთ, მონეტების დედოფალი. Მონეტების დედოფალი, როგორც ასეთი. Თქვენ ჩახართ, როგორც მონეტების დედოფალი. Ხედავთ, ხო? მოვწდები, არა, ეს არის. Ესეც მიუდოთ გვერდით, ესე იგი, თქვენ იყავით მის გვერდით. Misi interesiv, nahot, baerti, misi interesiv. Misi interesiv, kven tam urtier to vaši, nahot, misi interesiv. Misi interesiv, vam na amovite, nahit ra amovite, švidianis, esari švidianis, kert hebim. Ხშირად ჰქონდათ კამათი, ხშირად ჰქონდათ უთანხმოება რაღაცა საკითხებზე, მაგრამ ეს ისეთი კამათი არ არის, რომ აი მაგალითად რომ დახოცონ ერთმანეთი ადამიანებმა. Ეს არის როგორი კამათი, იცით? Აი ის რომ თავისას ამტკიცებს თქვენ, თქვენსაც რომ ამტკიცებს და შეიძლება აქედან რომ რაღაცას მობეზრდეს, დანებდეს ამ კამათის დროს და გავიდეს ოთახიდან. Ну რაღაცა ესეთი. Მაგრამ ესეთი კამათები იყო ხშირად გახასიათებდათ. Შემდეგ ვნახოთ აბა მისი თქვენი მნიშვნელობა მისთვის. Რამდენად დიდია თქვენი მნიშვნელობა მისთვის.
გამოვიდა ეს სიტუაცია. ოჰო, გეუბნებით რა, თქვენ მისთვის იყავით საბადო. Საბადო იყავით, მაგრამ აქ რაღაცაშია საქმე. Თუ საბადო იყავით, თუ კარგად გრძნობდათ თავს, მაშინ რატომ გავიდა და რატომ მიატოვა ეს სიყვარულის ფერი? რაღაცაშია საქმე, ხო? Კარგით, მაშინ შევეკითხოთ ახლა მის ცხოვრებაში როგორ ხედავს მის პირად საკითხებს და როგორ ხედავს მის პირად საკითხებს და ახლა ერთი მის პირად საკითხებს როგორ ხედავს. Აი და ამოვიდა კიდევაც მის პირად საკითხებში ეს ქალბატონი, ვნებიონი, სექსუალური, მაგიური, შარმიანი, ქარიზმატული პიროვნება. Არ არის გამორიცხული რომ ამ პიროვნებამ ასე ვთქვათ ჩაუტაროს ერთგვარი მაგიური ასე ვთქვათ ზემოქმედება თქვენს პარტნიორს და ასეთნაირად ჩაიგდოს იგი ხელში. Თუ უფრო სწორად უკვე ჩაიგდო. Აი ეს პიროვნება, ნახეთ, ეს ქალბატონი ისე ჩანს, როგორც კვერთხების დედოფალი. Ამ ქალისგან ყველაფერია მოსალოდნელი. Ეს არის ტემპერამენტი, არის ვნებიანი, სექსუალური და ასე შემდეგ. ყველაფერს გააკეთებს, რომ ვისაც ამოიღებს თვალში, აი ეს ჩაიგდოს ხელში. გესმით? Აი ესეთი ქალია ეს. Ხო, კარგით, ესე იგი, აი ამ ქალის მიმართ, აბა თქვენი პარტნიორის გრძნობები ვნახოთ. Ამ ქალის მიმართ თქვენი პარტნიორის გრძნობები. Თქვენი პარტნიორის გრძნობები და ამოვიდა ესეთი. Ჯერ დაიწყო ეს ყველაფერი, მე მგონი, შორეული გაცნობიდან, აი უფრო სწორად სოციალური ქსელიდან, აი ესეთი შორი მიწერ-მოწერებით, დიალოგებით და ასე ვთქვათ, გავევდა ეს გრძნობა, ამოვიდა შეყვარებულების არკანი. მეექვსე არკანი შეყვარებულები, მაგრამ ნახეთ რა ხდება, მათ შორის არის დისტანცია. Რაღაცა ბარიერი, რაღაცა პრობლემა, თუ პრობლემა არა, უფრო ბარიერი. აბა ვნახოთ ერთი მათი შეხვედრა და ერთად ყოფნა. ნახოთ, დავსვათ ესეთი შეკითხვა. მათი, კი ბატონო, ჩქარობს ეს სიტუაცია. ჩქარობს მათი შეხვედრა და ერთად ყოფნა. ორივე სურვილი არის, რომ აი ეს მოხდეს. ეს არის რვიანის კვერთხები. ამ დროს თქვენ რა შევით ახლა? თქვენი სიტუაცია, თქვენი მდგომარეობა როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ განცდებში ხართ, ნახეთ, თითქოს თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი პერიოდი დამთავრდა. ანუ იცით როგორი სიტუაცია, თითქოს აი რაღაცნაირად შინაგანი ისა გაქვთ, რა ვიცი, გლოვა გაქვთ ამ ადამიანს, ძალიან დიდი განცდები გაქვთ. Რომ წავიდა თქვენგან, ესა მიატოვა ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. Ნახეთ რა ხდება ახლა. თქვენი კეთილი განწყობა ამ პიროვნებამ ბოროტად გამოიყენა. Ну ბოროტად როგორ? Ძალიან ეგოისტურად. თავისი ინტერესებისთვის გამოშავა, ასე ვთქვათ. Თავისი ინტერესებისთვის ის რომ კარგად ყოფილიყო და მშვენივრად კარგად გრძნობდა თავს მართლაც. Და იცით რა არის? Აი რო იტყვენ კარგად გამოძღა ყველანაირად და ისე გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. ისე მართლა პატივმოყვარეობაზე მოქმედებს, რა თქმა უნდა, თავმოყარი ადამიანი ალბათ მართლაც უნდათ იგრძნობს თავს, მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა. ეხლა ძალიანაც არ უნდა იდარდოთ, რატომ იცით? ეს ადამიანი არც უნდა შემოგეშვათ თავიდან, მოდით ასე ვთქვათ. აი ეს ადამიანი არც უნდა შემოგეშვათ თავიდან თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ნუ შეგიყვარდათ, მოგეწონათ, შეიძლება მარტო იყავით, მოგვეზრდათ ეს მარტოობა. რა ვუთხარით ჩვენ ამ ჰორმონებს, რომ ეს ჰორმონები ძალიან ბევრ სისულელეს აკეთებინებენ ადამიანებს, როგორც ქალბატონებს, ასე მამაკაცებს, ხო? შემოუშვით ეს პიროვნება. კარგით. მოდით რა, როგორ მოიქცეთ, იცით? დაინახეთ ახლა, გაიხსენეთ ხოლმე ის მომენტები, როცა თქვენ ბედნიერად გრძნობდით თავს ამ ურთიერთობაში. ხო იყავით ბედნიერად? ხო იყავით ბედნიერად, აბა თუ არ იყავით ბედნიერად, მაშინ როგორ ახარჯებთ ამ პიროვნებას და ფულებს და როგორ რატო უვლიდით მაშინ, ხო? რატო ეფოფინებოდით? ესე იგი ბედნიერად გრძნობდით მასთან თავს, ხო? ზოგი ადამიანი ისე მიდის ამ ქვეყნიდან, რომ მას გასახსენებელიც კი არ აქვს, ერთი წუთი გასახსენებელიც კი არ აქვს ასეთი ბედნიერი წუთების. და თქვენ უკვე შეიძლება წლებიც კი იყავით ამ ბედნიერებაში, ღმერთო ჩემო. შეირგეს როგორც ეს მოგონება, ეს რაღაცა მოკლე მონაკვეთი თქვენი ცხოვრებისა იყო, რომ იყო წინვალი ბედნიერების. და მას უკავშირდება ხო ეს ბედნიერება?
ასე რომ მადლობა მას ამ ხრივ. Da, răcește ceva, istorom da, harcet poli da, sutcat camogiri, n-ați tu, ține bară romar copil, camuri da sutcat, ține bară romar copil, co, arabi n-ar camogiri, n-ați, i-ți ține bară, dat când vii tolve, sutcat uli dita, e pere budit ampiro n-ați. Ho, e ho vnăcot, vnăcot abar rogori n-ebiam, e ține partneri da, misi, ahali, calbatoni. Rogori knebian ertat. Rogori knebian ertat. Ki ragatsa periodi chans ak gamarjoba titkos zalian isidi bedinieri saze imosla siharuli da ase shemdeg. Magram es aris rogori triumfalori sva itsit droebiti. Droebiti, imitoro ra dros chamoirova gatsma aritsis. Vnakhot ramdenat khangzlivi ikneba es urtiertoba tkveni partnioris da im khalbatonis vnakhot. Vnakhot ramdenat khangzlivi ikneba. Ai tkveni partniori bolos da bolos ai aset situatsiashi aghmosdeba. Nakhet khedavt tavatkiebuli adamiani. Khotebit tkvens dakargat da ikats ragatsa problemebi gamochndeba. Tavatkiebuli tavshekhveuli. Da gamobunzulebuli im urtiertobidan. Მოკლედ ასეთი სიტუაცია. Ესე იგი, ეს ერთი საკითხი. Თქვენი პირადი საკითხები აი ასე გამოჩნდა. Თქვენი დარდი აი ასე გამოჩნდა. Მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Როგორ ჩანს ამ ფონზე ვნახოთ აბა. Არ არის გამორიცხული რომ ამ პიროვნებას, რომელიც ერთგვარი ენერგო ვამპირი იყო თქვენ ცხოვრებაში, რომ ცუდად ემოქმედა თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე დაც. Ar arī gamūrīcūlē, abā vnākot ērti šeifredot. Šeifredot, rūkot ēdāv stāro, tūpēc pīnāsūr un tūmārījās. Abā, āinākē tūkūr situācijā. Pēlāpēr ūkān ūkān mīdīs. Mēngonī tūpēc āmčinēv, tūrā aizārīs, rūkūr cāpnīs būrstēbī. Āi īsē, mīsī cāslā, ēs dārdēbī, ēs pēlāpēr īmokmēdēbs tūpēc თქვენს განწყობაზე და თქვენს შემართებაზე. Და წარმოიდგინეთ ახლა თქვენი მუხტი, თქვენი შემართება რო დავარდება ფინანსებთან დაკავშირებით, ეს ხო პირდაპირ აისახება თქვენს ფინანსებზე. ბუნებრივია ეს აისახება. Ამიტომ რჩევა ტაროსგან, ნახოთ. Რჩევა ტაროსგან. Რას გირჩევთ ტარო თქვენ? Რას გირჩევთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაშიო? Როგორ უნდა მოიქცეთ, აბა ნახოთ. Როგორ უნდა მოიქცეთ, ნახეთ. Თქვენ ხო იმყოფებოდით დემონის ზეგავლენის ქვეშ. Ფაქტიურად ეს ადამიანი იყო ენერგო ვამპირი, დემონი, ხო? Თქვენ იმყოფებოდით დემონის ზეგავლენის ქვეშ. Ეს დემონი თქვენ უნდა დაამარცხოთ, აი როგორც არის ახლა ამოპირავებული. Ესე კი არ არის. Ესე რომ ყოფილიყო, კიდე უფრო ცუდად იქნებოდა თქვენი საქმე, მაგრამ მარცხდება ეს დემონი თქვენთან მიმართებაში და თქვენ აი რო იყვნენ, არ ვიცი, ჩვენი საუბარი იმოქმედებს თქვენზე თუ რა იმოქმედებს, შეიძლება ფსიქოლოგიის ფსიქოლოგიური სიანსი თუ დახმარება დაგჭირდეთ. Მოკლედ, თქვენ ამარცხებთ ამ დემონს და ამ ურთიერთობიდან დაინახავთ იმ პოზიტივებს, რაც რისთვისაც იყავით, ხოლო იმ ნეგატივებს გაუშვებთ წარსულში. Მიხვდით ხომ? Გაუშვებთ წარსულში და მიიღებთ ამ მოცემულობას ისე, რომ სამყარომ წაიყვანა ეს ადამიანი, იმიტომ რომ წასაყვანი იყო უბრალოდ თქვენგან. Იმიტომ რომ ამ ურთიერთობას არ ქონდა პერსპექტივა. Da, თვითონ გავიდა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან. Ასე რომ პრეტენზია არ უნდა ქონდეთ თქვენ. Პირიქით მიიღეთ ეს ურთიერთობა, როგორც აი რაღაცა მონაკვეთი, თქვენ ბედნიერება გაჩვენათ ამ პიროვნებამ და მადლობა უთხარით მას. Всё, მორჩა. Ეხლა გაუშვით ენერგეტიკულად, ფიქრებით, ყველანაირად გაუშვით ეს პიროვნება. Არც იმასთან არ არის ბედნიერი, მინდა გითხრათ. Ეს მით, არც იმასთან არ არის ბედნიერი, იმიტომ რომ თქვენ რაც გაუკეთეთ ამ პიროვნებას, ამას არავინ არ გაუკეთებს, ასე არავინ არ გადაყვება. Ასე რომ შემოკარგებო. Იყავით მშვიდად, იყავით დაწყნარებული, ბედნიერი და აიწყეთ ახალი ცხოვრება, გადადგით ნაბიჯები, გადადგით ახალი მომავლისკენ ნაბიჯები, პოზიტიურად სიკეთით, გაიღიმეთ რამდენითაც ჩვენი ფიქრები განსაზღვრავენ ჩვენს მომავალს, ჩვენს ხვალინდელ დღეს. Ეს არ გვინდა და ვნახოთ ახლა თქვენი ხვალინდელი დღე, ზოგადად თქვენი მომავალი ნახოთ. ხვალინდელ დღეში მეგონი ხვდებით რომ მოიაზრება თქვენი მომავალი და ამოვარდა ეს
თქვენ გიჭირთ ამ პიროვნების დავიწყება, მაგრამ ნელ-ნელა დაივიწყებთ, ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ეს არის ჩამოუყალიბებელი დაუღვინებელი ადამიანი. Და ვნახოთ აბა თქვენი მომავალი ვნახოთ ახლა როგორ ხედავთ. Tveni momavali. Tveni dardi damtavdeba da tsarsulshi gadadis, es erti. Meore. Es ra aris. Tveni kibatono, tveni fikrebi, ais qolaperi ragats ganikurneba, gasuptavdeba tveni goneba, magram amas jirdeba dro, titkos ragatsas verinelebt. Amambas tven verinelebt, erti suli gaqt rodis dabrundeba, rom tven qolaperi utkhrat, qolaperi miakhavot mas pirshi, magram tundats ar dabrundes. Ამიჯერეთ მე თქვენ, რომ ბუმერანგის პრინციპით მას დაუბრუნდება, ასე რომ თქვენ დამშვიდით. შურისძიებაზე არიფიქროთ. მიუტევეთ პირიქით, მიუტევეთ და თქვენ ნახავთ, აი ამ თქვენი მიტევები თქვენ განთავისუფლდებით და იმას რაც დაემართება, ამასაც ნახავთ. Და თუ არ დაინახავთ, თქვენ საქმეს მიხედეთ და დაანებეთ საერთოდ თავი. დარწმუნებულიყავით, რომ იმას აუცილებლად გადაეხდება. Აი ნახეთ. Აი აქ ჩანს თქვენი ახალი ურთიერთობა, ახალ ურთიერთობაში თქვენი ყოფნა შემოკარგებო, ნახეთ, აი, იწყება ახალი ცხოვრება, რა გაქვთ სატირალი, რა გაქვთ მოსაწყენი. Თქვენ ხართ სასურველი ქალი, რომელსაც გამოუშვება თავისი ტოლი, თავისი სწორი. Აი ესე. Არაფერი არ გაქვთ სანერვიულო. Აი თქვენი მიზნის მიღწევაც ჩანს. Მიზნის მიღწევა, ამისათვის საჭირო აქტივობა. Გამოდით აი ამ თქვენი ფიქრებიდან, ეს თქვენი დარდი გაუშვით წარსულში და უფრო დაჩქარდება თქვენი მიზნის მიღწევა სლა ბედნიერებისკენ. Ეს თქვენზეა დამოკიდებული, თქვენი ყვალინდელი დღის ბედი თქვენზეა დამოკიდებული. Აი ასეთ შემოკარგებო, ესეთ ინფორმაცია იყო, გაიშალა საჯაროთ ტარო რაიდერ ვეითი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ. Სამწუხაროდ გამოსწორო თქვენი ცრემლები ჩანს. Თქვენი ცრემლები დაინახათ არო კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომელიც გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Აი ეს დაინახა ტარო. Მოკლედ დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და დარჩით თავიდან ბოლომდე ვიდეოს ბოლომდე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. Დასვით მოწონება, თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხვებს ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეცემნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.